Şida partiyle dapirispireba krizisi de çulilebebi qvelaze mskhvil opozitsiur partiyashi. Natsionaluri mozdraobis tavmjdomare politsapchos gapartoebas anonsebs. Gapartoeba manifestze khelis moceris pirobit. Vin daemateba politsapchos da ra ganzkhadebebi ketdeba partiyashi. Keti Nadibaidze unda shemoguertdes pirdapir atrchi gismet keti. Nasyonel Mozdrobi Tavmjdomare Medit Mimarta tanapartiyelebs da anonsa is rom dges 4 saatze partis tsentralur ofishi chanishnulia politsapchos sxdoma da man mouzoda qopili politsapchos tsevrebs rom gamotsadnen ofishi miigon es initsiativa romlis avtorits aris Mikhail Saakashvili da romlis mdgomareobs politsapchos gapartoebashi ar dau konkretebia Levan Khabeshuls ramdeni tsevrit gapartovdeba politsapcho tumtsa man sajarod mimarta qopili politsapchos tsevre რომ ამ პროცესში ჩაერთონ და ეს ერთგვარ გამოსავლად მიაჩნია ამ ვითარებაში პარტიის მოქმედ თავმჯდომარეს როგორც გითხარით მას არ დაუკონკრეტებია რამდენი შეიძლება გაფართოვდეს პოლიცაპჭო 87 წევრია ამ დროისთვის პოლიცაპჭოში და ერთი მთავარი პირობა რომელსაც ის უყენებს თანაპარტიელებს არის ის რომ პოლიცაპჭოს წევრი გახდება ნაციონალური მოძრაობის მის წევრი რომელიც შეუერთდება და ხელს მოაწერს ერთობის მანიფესტ როგორც საზოგადოების უცნობელია 23 ნოემბრის პარტიულ ღონისძიებაში სადაც ერთობის მანიფესტს ხელი მოეწერა არიყვნენ ნიკა მელია და მისი თანამოაზრეები და შესაბამისად მათი ხელმოწერები ამ მანიფესტზე არ არის. ნაციონალურმა მოძრაობამ მიიღო გადაწყვეტილება პოლიტიკური საბჭოს გაფართოების შესახებ და მე ამ კონკრეტული ინიციატივით დღეს 4 საათზე ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს მიმართავ, რაც გულისხმობს ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს გაფართოებას. Prezident Saakashvili's gamarjvebis koalitsiis lideris initsiativis shesabamisat. Me kidev ertkhel minda shevtavazo qopili politikuri sabchos tsevrebs. Qvela is adamiani vits iqo natsionaluri mozdraobis politikur sabchoshi da sheuerteba prezident Saakashvili's manifests, ertobis manifests, sadat saltsakhat tseria ertobis და ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ბრძოლის მნიშვნელობაზე მივიღებ გადაწყვეტილებას ეს ადამიანები იყვნენ ნაციონალურ მოძრაობის პოლიტსაბჭოში და წარმოადგენენ ნაციონალურ მოძრაობას. Nikamelias tanamoazreebi am shetavazebas arigeben qol shemtkhovashi is natsili romelmas tsotakhnis tsin briefingi gamarta da sajarod ganatsqada amis shezaqeb eseni arian tbilisis rayonuli organizatsiebis tsaromadgenlebi matchoris qopili tavmjdomareebi isini amboben ro mokmedi politsapchos legitimatsias isini araghiareben amitom partis mokmedi tavmjdomaris am shetavazebas isini arigeben da ertsadert gamosavad am vitarebashi miachniat klavas Levan Khabeshvilis gadadgoma da droebiti martvelobis shemogeba part იაში თანხმობის საბჭო აი ამგვარ ფორმატში წარმოუდგენიათ მათ პარტიის მართვა 2024 წლის არჩევნებამდე რომელიც მნიშვნელოვანი თარიღია და პროცესია არა მარტო პარტიისთვის არამედ ქვეყნისთვის ეს ადამიანები დღესაც მიმართავენ ლევან ხაბეშულს რომ თუმას პარტიაში სურს შვითარების განმუხტვა ის პოზიციიდან უნდა წავიდეს ჩვენს უკან დგანენ ადამიანები, თუმცა სვაში წვეთია კიდევ იმ ადამიანებისა, რომლებიც სამწუხაროდ ახალმა მენეჯმენტმა გარიყა პარტიული სივრციდან. გარიყა და ყველა პოზიციებს ჩამოაცილა მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზეზით, რომ ჩვენ ხმა არ მივეცით ლევან ხაბეშვილს და ჩვენ ვიყავით ნიკა მელიას მხარდამჭერები. ერთადერთი გამოსავალი ჩვენის აზრით და ძალიან ბევრი ადამიანის აზრით არის, რომ გადადგეს მომქმედი თავმჯდომარე. დაუყოვნებლივ უნდა გადადგეს პარტიის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი დაკავებული თანამდებობიდან და გაუქმდეს არსებული პოლიცაჩო, ვინაიდან ის არის უსამართლო და არალეგიტიმურად არჩეული. მეორე, შეიქმნას ეგრეთ წოდებული თანხმობის საბჭო. უახლოეს პერიოდში მოწვეული იქნას ხრილობა და აღნიშნულ ხრილობაზე დამტკიცდეს ეს ერთობის საბჭო. Peso Gazdeliani, რომელსაც რომის განცხადებასაც ისმენდით, ის ყოფილი პოლიცაპჭოს წევრია და დღეს მან განაცხადა, რომ ის არაპირებს მიიღოს ლევან ხაბეშვილის წინადადება, არაპირებს დღეს 4 საათზე პარტიის ცენტრალურ ოფისში მისვლას და არაპირებს ერთობის მანიფესტის ხელმოწერას. საინტერესოა ახლა ნიკა მელიას მხარდამჭერებიდან ვინ მივა ან თუ არა ვინმე დღევანდელ პოლიცაპჭოს შეკრებაზე ლევან ხაბეშვილი მათ სთავაზობს პოლიცაპჭოს გაფართოებას გამოსავლად.